სამრებით ნიკოლოზ ჯავანაძე, უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარე, დაანონსებული წინასარევოლუციო ფონის წინ მიხეილ სააკაშვილი და მისი გუნდი აცხადებენ, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები სრულად იზიარებენ მის პოზიციებს და გადავლენ მის მხარეს, თუ კი ხელისუფლება ხალხის წინააღმდეგ წავა. ხალხის წინააღმდეგ წასვლას ის რას ეძახის ვერ გეტყვით, ალბათ იმას, რომ იმოქმედებს კანონის სრული დაცვით და დაემორჩილებია ნაციონალური მოძრაობის მამოჩინოსნებს, მაგრამ ერთი რამე შემიძლია თქვა. პირველ რიგში ის რაც მინდა რომ გაუწყოთ და გამცნობთ და შემდგომ უფრო თქვენ კითხვაზე გავცემ პასუხს, ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაციებზე დაყრდნობით, რომელიც მათ მიერ ცელდება მედიით, აი ამის საფუძველზე შეგვიძლია განაცხადოთ, რომ იგეგმება რიგ სახელმწიფო სტრუქტურებში მათ მიერ ჩანერგილი ადამიანების ამოქმედება, თუ კი რა თქმა უნდა ეს მოახერხეს მათ, რათა შემდგომში მოხდეს ხელისუფლების დისკრედიტაცია და მოსახლეობაში გარკვეულწილად დაბნეულების გამოწვევა. კარგად მოგეხსენებათ, რომ ციხის კადრებმა დაასრულა წინა ხელისუფლება, სწორედ ციხის კადრები იყო უმთავრესი ისეთი დინამიტი, რომელმაც ააფეთქა წინა ხელისუფლება, თუმცა ბევრი პრობლემები იყო მაშინ და სხვა გარემოებიც არსებობდა, რომ შეცვლილიყო წინა ხელისუფლება, მაგრამ ერთ-ერთი ძირითადი ქვაკუთხედი სწორედ ციხეში არსებული სიტუაცია იყო. აქედან გამომდინარე სააკაშვილი გეგმავს ძველი თანამშრომლების მეშვეობით, ციხის ძველი თანამშრომლების მეშვეობით მოახდინოს გარკვეული ინსცენირება ძალადობრივი აქტებისა, რომლებიც გადაღებული იქნება ვიდეოს კამერის საშუალებით და შემდგომში ეს გავრცელებული იქნება არჩევნების წინ, რათა მოსახლეობას ამით აუწყონ, რომ აი ჩვენ როდესაც გავგიშვით თქვენ აი ამის გამო, ეს ხელისუფლებაც იგივე საკეთებს, არაფრით არ გამოსხავდება ჩვენგან და ფაქტიურად ამით უნდათ მათ დაანახონ საზოგადოებას, რომ ესე იგი ისინიც იყვნენ გარკვეულწილად მსხვერპლი და დღესაც იგივე გრძელდება. მე ვფიქრობ, რომ აი ამის განხორციელებაში გარკვეულწილად ხელი უნდა შეუშალოს იმ ოპერატიულმა სამუშაოებმა, რომელიც ალბათ ჩატარდება, დარწმუნებული ვარ და დღეს ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული მინისტრი საქართველოს მთავრობაში არის კახი კახიშვილი და ალბათ ისინი გაიზიარებენ და გაითვალისწინებენ ყოველივე ამას, ვინაიდან კარგად მოგიხსენებათ, რომ ეხა თურქეთში ამხელა ქვეყანაში მოხერხდა ის, რომ ჩანერგეს სხვადასხვა უწყებებში თანამშრომლები და ეხა რომ თქვათ, რომ საქართველოში რამის განხორციელება შეუძლებელია, მაშინ როდესაც ასეულობით ადამიანია დასაქმებული საჯედასრულების სისტემაში, ეს არის სრული ბლეფი, იმიტომ რომ შეიძლება ამის გაკეთება და ამის განხორციელება შესაძლებელია. საჯედასრულება შემთხვევით არ აღწერეთ, ანუ ერთ-ერთი უწება ალბათ არის საჯედასრულება. დიახ, ერთ-ერთი ეს ინფორმაცია ეფუძნება მათ მიერ გაკეთებულ განცხადებებს. ეს ინფორმაცია ეფუძნება იმ მიმდინარე პროცესებს, როდესაც სააკაშვილი აცხადებს, რომ ყველაფერი ისე წავა, როგორც ახლა მე სიმართლე რომ გითხრათ, ყველაფერს ვერ, ყველა კარს ვერ გავშლი, ყველაფერს ვერ ვიტყვი ღიად, მაგრამ ესეთი ინფორმაციები თვითონ მათგან მოდის პირველ რიგში. იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროზე მინდა გავაკეთო განცხადება, პირადად სააკაშვილმა თქვა რამდენიმე დღის წინ, რომ ამ უწყებაშიც ბევრი ადამიანები მისტიანია ვანომერაბიშვილს და რომ რეალურად ადამიანები ამ უწყებაში არიან მათი მხარდამჭერები. კარგად მოგეხსენებათ 2 სექტემბერი 92 წლისა, როდესაც ერთი პოლიციელის გასროლა მოახდინა სააკაშვილის ხელისუფლების გამსახურდიას ხელისუფლების დიქტატორულ რეჟიმად გამოცხადდება. ასევე დიდი იმედი აქვს შინაგან საქმეთა სამინისტროში, დღევანდელმა ხელმძღვანელობამ შინაგან საქმეთა სამინისტროში ბევრი ჩანერგილი გამოავლინა, გახსოვთ ნარუშილოვკების სკანდალი, გახსოვთ აგრეთვე სხვა ისეთი გახმაურებული თემების, როდესაც მაგალითად ყოფილი ხელისუფლების ჩანერგილმა ადამიანებმა პროვოკაციები მოაწყო შინაგან საქმეთა სამინისტროში. აქედან გამომდინარე გათვლა არის საჯედასრულების სისტემაზე არჩევნების წინ, რომ იქ გარკვეული ძალადობრივი აქტების ინსცენირება მოხდეს და მერე გავრცელება, რათა ამით მოსახლეობის გზნობებზე ითამაშონ და დაარწმუნონ საზოგადოება, რომ ის რის გამოც ისინი წავიდნენ კვლავაც ისეთივე სიტუაცია სისტემაში,
და აგრეთვე არჩევნების შემდგომ ჩინაგან საქმეთა სამინისტროში მოახდინონ გარკვეული ძალადობრივი აქტები მოსახლეობაზე, ეს გამოხატული იქნება მოსახლეობაზე ცეცხლის გაცდით, როდესაც მაგალითად დაგეგმილი აქციები დაიწყება არჩევნების შემდგომ, და ჩვენ ვიცით, რომ ნაციონალური მოძრაობა ფაქტურად არჩევნებისთვის კი არა, არჩევნების შემდგომი პროცესებისთვის ემზადება, და აქედან გამომდინარე მე ორივე აი ამ უწყების ხელმძღვანელს მოუწოდებ, რომ ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები, აგრეთვე ის მუშაობა, რომელიც აი ამ ყველაფერს გამოავლეს და ჩვენ აგვაცილებს თავს ამ პროვოკაციებს, უნდა იქნას აცილებული ყველაფერთან, იმიტომ რომ ყველაზე უფრო სწორედ აი ამ უწყებაში არის შესაძლებელი, რომ და გათვლა, რომ აი მათ აი ესეთი პროვოკაციები მოაწყონ, და ეს ძალა, რომ აი ამაზე წამსვლელია და ყველაფერ აი ამ სიბიძურეზე წავა, ეს მათი ყოველი განცხადებებიდან ვლინდება, ორსული ქალების კვლობებს ითხოვენ ადამიანები და მედია აქ ჩართული აი ამ კუთხით. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ თუ კი არ იქნება გატარებული ზომები, ჩვენ შეიძლება მართლაც რეალობაში ვიხიროთ ეს პროვოკაციები. რაც შეეხება თქვენ კითხვას, რომ აი რამდენად შეძლებენ ისინი ამ გადატრიალების მოხდენას. მე გულისხმობდი იმას, რომ exit poll-ები თუ იქნება განწყობის შესაქმნელად ქუჩაში მოსახლეობის გამოყვანის მიზეზი, და ასევე ის კვლევები, რაც განწყობას ნის კვლევებით ძირითადად ფიგურირებს ამ პოლიტიკური სუბიექტი. თუ არ დაემთხვევა exit poll-ები და ეს კვლევები იმ შედეგებს ასაცილებდებიან, რა თქმა უნდა, თავად სააკაშვილი მაგ გააკეთა განცხადება, რომ ისინი ანუ არ დაელოდებიან და არ გაითვალისწინებენ CSGO-ს მონაცემებს. მათთვის CSGO-ს ამომავალი წერტილი ყველაფრის არის ის GFK-ს კვლევები, exit poll-ები, რომელიც დაიდება. ესე იგი, ჩვენ საზოგადოებამ ლევან თახტიშვილის ცოლის მიერ დადებული კვლევები უნდა გავითვალისწინოთ და CSGO-ს მონაცემებს არ უნდა დაუჯეროთ. ლევან თარტიშვილი, რომელიც არის მიხეილ სააკაშვილის გუნდის წევრი, მისი ცოლის ესე იგი ჭკუაზე უნდა იყოს საზოგადოება. სწორედ მისი ცოლი ატარებს საველე სამუშაოებს, შეგახსენებთ, ჯიევა კი აცხადებს, მაგრამ საველე სამუშაოებს გამოკითხებს, სწორედ ლევან თარტიშვილის ცოლი აცხადებს, და ეხლა რა შედეგებს დადებს ეს ძნელი მისახვედრი არ არის, და აი ჩვენ ბოლო დღეებში ვიხილებთ აი იგივე მათი გუნდის წევრებიდან, იგივე თავისუფლების ზონიდან გამოვიდა ინფორმაცია, რომ რა გაყალბებს აქვს ადგილი, და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, გათვლა აქვს სწორედ exit poll-ებზე. გავხსენოთ 2003 წელი, როდესაც სწორედ აი ამ გვარი სცენარი ამოქმედა, რომ მათ არ გაითვალისწინეს ის შედეგები, რომელიც დადო მაშინდელმა CSGO-მ, და აი ამ exit poll-ების სახით მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე დაასწრეს, რომ გაყალბდა არჩევნები. რა თქმა უნდა, გათვლა ამაზე არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მათ არ ეყოფათ ის სარევოლუციო მასა, იმიტომ რომ არ არის მოსახლეობაში ერთი განწყობილება, რომ ეხა ხალხი გამოვიდეს და ხელისუფლება ჩამოაგდოს. მათ ასეთი განწყობილება და მათ ასეთი მიზნები გააჩნიათ, და თან ამასთან ერთად მე მგონი ხელისუფლებამაც უნდა ისწავლოს. ეხა საქართველოში ჩვენ ვიხილეთ ორი გადატრიალება. ეხა 2003 წელს ტიპური სახელმწიფო გადატრიალება იყო, ეხა შეორდანეს უარეთობა, მე მივდივარ სახლში, და აქედან მე ვფიქრობ, რომ დასკვნები გამოტანილი უნდა იქნეს, და ის ლიდერები, რომლებიც დაიწყებენ მოქმედებას აი ამ მიმართულებით, უნდა იქნეს მათი ნეიტრალიზება, ანუ სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. ეხლა სანამ მართლა მოხდება რაღაცა უბედურება, უნდა მაგონ ყველა პასუხი. და ჩვენ ვხედავთ უკვე, რომ სისხლის სამართლის დანაშაულს უკვე ჩადიან ისინი კოდექსით მოწოდება სისხლ კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივი წესის ცვლილებასთან დაკავშირებით, დასჯადია და სამ წელს ითვალისწინებს საჯარო. მაგრამ კითხვები სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, რომ რატომ არ არის შილები, თუ არსებობს ინფორმაცია და მასზე რამდენიმე თვით დაიწყოს ალბარი, არსებობს ინფორმაცია, რომ არსებობს გადატრიალების გეგმა. თქვენ ხომ არ გაგკითხები? დიდი მადლობა კითხვისთვის. აი ბოლო პრესკონფერენცია, რომელიც ჩატარდა ბიძინა ივანიშვილის მიერ რეგიონალურ მედიის წარმომადგენლებთან, მან განაცხადა კითხვაზე ჟურნალისტისა, რომ აი ეს დაწოლაზე და რატო ვერ მოხდა მთლიანად სრულად სამართლებრივ აღდგენად, ეს პარალელურად არის აი ამ თქვენ კითხვასთან კავშირში. მან თქვა, რომ როდესაც ჩვენ მივდიოდით უცხოეთში, ხდებოდით ჩვენს ევროპელ პარტნიორებს, ისინი გვეუბნებოდნენ, რომ გაიხედეთ წინ, ნუ იყურებით უკან, და გვეუბნებოდნენ კოჰაბიტაცია შევსულიყავით. მე არ შეცოდეს იყო კოჰაბიტაციაო, ბიძინა ივანიშვილმა თქვა. დიდი დაწოლა არის საქართველოზე, რომ არ მოხდეს აი ამ ნაციონალური მოძრაობის წევრების პასუხისგებაში მიცემა. თუმცა ბოლო პერიოდში გარკვეულწილად შეიცვალა მაინც პოზიციები, რომ თვითონაც დარწმუნდნენ ეს
ჩვენი ევროპელი პარტნიორები რასთან და ვისთან გვაქვს საქმე და არჩევნების წინ ხელისუფლება ერიდება რაღაც ქირურგიული ჩარევებისაგან და აი ამ ადამიანების პასუხისგებაში მიცემისაგან. თან ზოგიერთს ახლა სადებუტანტო იმუნიტეტი გააჩნია და მაინც გარკვეული არის აი ამ თავშეკავებულობა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ თავადაც თქვენს იგივე კვირიკაშვილმაც თქვა, იგივე პრემიერმა ივანიშვილმაც თქვა, რომ თავისი პოზიცია გამოთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით, თუმცა ის ახლა არ არის პოლიტიკაში ჩართული და თავისი გუნდის მოქმედებებში ითქვა, რომ უკვე აღარავით არის დანდობა არ ექნება ამ ადამიანებს. საკითხთან გამომდინარე, არჩევნების შემდგომ ალბათ ხელისუფლება აღარ იმოქმედებს ისე, როგორც მოქმედებდა აქამდე. ანუ არ მიუშვებს სიტუაციას ისე, რომ ესკალაციისკენ წავიდეს სიტუაცია და ეხლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვინაიდან მთელი ყურადღება საერთაშორისო საზოგადოებისა სადამკვირვებლობის ისა საქართველოსკენ და 8 ოქტომბრისკენ არის თავშეკავებულობა მაინც თორემ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეხლა სამართლებრივი სივრციდან არის გასული როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისევე რუსთავიორი და მათთან დაკავშირებული სატელიტები, იმიტომ რომ ვის გაუგია ხა რომელიმე ცივილიზებულ ქვეყანაში გაგიგია თქვენ რომ ყველა დღე ისმოდეს მოწოდებები სახელმწიფო გადატრიალებისკენ, აუდიო ჩანაწერები, რომლებიცაც და ავთენტურობა დადგენილია უმრავლეს შემთხვევაში იმ ჩანაწერებში ვლინდებოდეს ასევე მოწოდებები რომ გასროლეთ, გამოისროლეთ, ხალხი დახოცეთ და ამაზე რეაგირება არ ყოფილიყოს. ეგეთი რამე ნონსენსი არის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენთან არის საკმაოდ ლობიერი და ესე იგი ლიბერალური დამოკიდებულება, მაგრამ არჩევნების შემდგომ თუ წავა პროცესები ისე როგორც მაცურთ, მე მგონი რომ ხელს მოკიდებენ ამ ბატონებს და მიაბზანებენ იქ სადაც მათი ადგილია ნამდვილად.